ჰაერის დაბინძურებით გამოწვეული მიზეზების გამო მსოფლიოში ყოველწლიურად 6 მილიონზე მეტი ადამიანი იღუპება. ექსპერტების მოსაზრებით შესაბამისი ზომების მიღების გარეშე 2040 წლისთვის სიკვდილიანობის დონე 1 მილიონით გაიზრდება. ასეთია საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს ანგარიში, რომლის მიხედვითაც 2012 წლის მონაცემებით სიკვდილიანობის ყველაზე მაღალი კოეფიციენტი საქართველოში დაფიქსირდა. რა იწვევს ჰაერის დაბინძურებას საგანგაშო დონემდე და რა ზომებს მიმართავს სახელმწიფო? თამარ კიკნაძე გიამბობთ. ბათუმში ყოველდღურად 25000-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება მოძრაობს. მათი უმრავლესობა კი ტექნიკურად გაუმართავია. მოძრავ ყოველ 10 მანქანაზე ნახევარზე მეტი გამონაბოლ ხსტოვებს. 2014 წლის მონაცემებით ბათუმში იყო სადაც 25000 ავტომობილი დათვლილი და ესე ვთქვათ, კერა დაბინძურებისა ამ შემთხვევაში საქართველოსი სწორედ საავტომობილო პარკიდან მოდის. სიცოცხლისთვის საშიშ შედეგებზე საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტო წერს. ექსპერტები ასკვნიან, რომ ტრანსპორტის გაუმართავობის კუთხით საქართველოს მსოფლიოში პირველ ადგილზეა. ანგარიშის მიხედვით დაბინძურებული გარემოს მთავარ მიზეზად მეორადი დიზელზე მომუშავე ტრანსპორტის სიმრავლე სახელდება. ასევე ტექნიკური შემოწმების ვალდებულების არარსებობა და ჰაერში ტრანსპორტიდან გამონაბოლ ხვის დონის შეუმოწმებლობა. გამონაბოლ ხვის მაღალმაჩვენებელ სპეციალისტები ქვეყანაში ხშირ და ხანგრძლივ საცობებსაც უკავშირებენ. შედეგებს არეთანხმებიან გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში და ავტორს წყაროების დაზუსტებას სთხოვენ. ჩვენი სამინისტრო დაუკავშირდა, ესე ვთქვათ, მიწერა წერილი ამ სააგენტოს. წერილში გვქსურს დავადგინოთ, ანუ პირველ წყარო რა მონაცემებზე დაყრდნობით იქნა მიღებული ეს შედეგი, ანუ რაც გამოქვეყნებულია ეს. სპეციალური მოწყობილობა, რომელიც კონკრეტულად ავტოტრანსპორტის გამონაბოლქვის მოცულობას შეამოწმებს, აჭარის გარემოს დაცვის სამმართველოში არ გააჩნიათ. თუმცა აქ ზუსტად იციან, რომ ატმოსფერული ჰაერის ხარისხზე ავტომანქანების წილი 65%-ია. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის მიერ ჩატარებული შემოწმების მიხედვით კი აზოტის ოქსიდების გადამეტება საგანგაშო ბათუმის ორ ადმინისტრაციულ უბანშია. ეს არის ადლიის დასახლებაში გამწვინდი ნაგებობის მიმდებარე ტერიტორიაზე და ბარცხანის დასახლებაში ტვერის კონცენტრაცია დაახლოებით 50%-ი ძლიერ დასაშვებ ნორმაზე თან შედარებით. წლების განმავლობაში სწავლობდა გარემოში მავნე ემისიების გაფრქვევის საკითხებს ტიტი აროშიძე. ექსპერტი აღნიშნავს, რომ ქალაქმა ალღო ვერ აუღო მერების შეთანხმების ფარგლებში აღებულ ვალდებულებას 2020 წლამდე შეამციროს მავნე აირების გამოყოფა. აროშიძის ინფორმაციით, თვითმმართველობამ ვერც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრ ვალდებულებების ფარგლებში გაამკაცრა ზომები. დღემდე ღია აგონიოს ნაგავსაყრელის პოლიგონი. ქალაქში არც ელექტროავტობუსები შემოუყვანიათ. ტიტი აროშიძე კიდევ ერთ გარემოებას უსვამს ხას, რაც ქვეყანამ მკაცრად უნდა გააკონტროლოს. 2010 წლიდან საქართველოში არაეთილირებული საწვავი უნდა იყოს, შესაბამისად არაეთილირებული ნიშნავს, რომ ტყვიის შემცველობა არ უნდა არსებობდეს. თუმცა მე მეეჭვება, რომ ის საწვავი, რომელიც საქართველოში შეიძლება ბოლო პერიოდში ხარისხიან შემოდის, თუმცა წლებია რომ შემოდის უხარისხო საწვავი. საერთაშორისო სააგენტოს მიერ გამოქვეყნებულ წერილს პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. ჩვენ საერთოდ გავაუქმეთ ტექნიკური დათვალიერება. ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა აუცილებლად აღვადგინოთ, მაგრამ საუკეთესო ევროპული პრაქტიკით. ჩვენ გვაქვს გეგმები, რომ მოვიწვიოთ საერთაშორისო კომპანიები, რათა სწორი სისტემა ჩამოვაყალიბოთ, გამოვრიცხოთ საერთოდ კორუფცია ამ სისტემაში და იყოს ხელმისაწვდომი, რაც ყველაზე მთავარია. საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს 2012 წლის მონაცემებით ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობის ყველაზე მაღალი კოეფიციენტი საქართველოში დაფიქსირდა.